ბედნიერი და წარმატებული მხოლოდ ჯანმრთელი ადამიანია. საქართველოს ხმა წარმოგიდგენთ მაია ცომაიას საავტორო გადაცემას პაციენტის დრო. სრულიად განსხვავებული ახალი სიტყვა სამედიცინო ფორმატში, მხოლოდ ჩვენთან, ექიმები და იურისტები ერთად. დასვით კითხვა პირდაპირ ეთერში და მიიღეთ პასუხი. ყოველ სამშაბათს 19 საათზე ერთად ვისაუბროთ, როგორ დავიცვათ ჯანმრთელობა და პაციენტის უფლებები. დარეგისტრირდით მრავალ პროფილურ კლინიკას სამგონი მედიში, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. მიიღეთ პროგრამით გათვალისწინებული ყველა მომსახურება ერთ ადგილზე, ასევე მუდმივად 20%-იანი ფასდაკლების ბარათი იმ სერვისებზე, რომელსაც პროგრამა არ ითვალისწინებს. პენსიონერებს, სტუდენტებსა და 6 წლამდე ბავშვებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში აუნაზღაურდებათ კომპიუტერული კვლევების 90%. ჩაიტარეთ კლინიკა სამგორი მედიში, ტუბერკულოზის, აივ ინფექცია შიცის და C ჰეპატიტის, ფარისებრი ჯირკვლის, პროსტატის, საშველოსნოს ყელის კიბოს უფასო სკრინინგი. კლინიკაში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დაფინანსების გარდა მოქმედებს GPI-ის, იმედიელის, უნისონის, ალფასა და PSP-ის სადაზღვევო პაკეტი. არ გაუშვათ ხელიდან ეს შესაძლებლობა. დარეგისტრირდი კლინიკა სამგორი მედიში. მისამართი, თბილისი, კახეთის გზატკეცილი 23, მეტროს სამგორის ზედა ამოსასვლელი. ტელეფონი 2 78 67 77. მოგესალმებით რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში მაია ცომაია გადაცემაში პაციენტის დრო. პაციენტის დრო თქვენი ჯანმრთელობის და უფლებების დაცვის სადარაჯოზე. პაციენტის დრო ყველაზე აქტუალური, საინტერესო და პრობლემური თემების აფიშირება ჩვენს გადაცემაში. დღევანდელი გადაცემის თემა გვექნება სადაზღვევო კომპანიების როლი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მართვაში. გადაცემაში გავეცნობით ჯანდაცვის დაფინანსების კონკურენტული სისტემის გამოცდილებას, თუ რას წარმოადგენს იგი და ხარჯების შეკავების რა მექანიზმები გააჩნია. ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი გახლავთ ბატონი თენგიზ ვერულავა, მედიცინის აკადემიური დოქტორი, ჯანდაცვის პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორი. მოგესალმებით ბატონო თენგიზ. მოგწერეთ გადაცემის მსვლელობისას ან დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში, მოგეხსენებათ გადის ჩვენი გადაცემა Facebook-ზეც live რეჟიმში. და დაგვირეკეთ თუ კითხვა დაგებადათ სტუმართან 2060216. გადაცემის მხარდამჭერია მრავალპროფილური კლინიკა სამგორი მედი და სიახლე განსაკუთრებით ისან სამგორის, ვარკეთილის და ვაზისუბნის ტერიტორიაზე მაცხოვრებლებისთვის სიახლე აქვს კლინიკა სამგორი მედს. თუ დარეგისტრირდებით კლინიკაში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში, მიიღებთ პროგრამით გათვალისწინებული მომსახურეობის გარდა 20%-იან ფასდაკლების ბარათს იმ სერვისებზე, რომლებიც პროგრამით არ არის გათვალისწინებული. ეს იქნება კომპიუტერული ტომოგრაფია, ეკოკარდიოსკოპია და სხვა. კლინიკა სამგორი მედი ასევე ჩართულია ტუბერკულოზის, აივ ინფექცია შიცისა და C ჰეპატიტის, ფარისებრი ჯირკვლის, პროსტატის, საშველოსნოს ყელის კიბოს უფასო სკრინინგში. ასევე 165 დადგენილებით მოსარგებლებს, კერძოდ პენსიონერებს, სტუდენტებს, 6 წლამდე ბავშვებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში კლინიკა სამგორი მედიში უნაზღაურდებათ კომპიუტერული კვლევების 90%. კლინიკის მისამართია ქალაქი თბილისი, კახეთის გზატკეცილი ნომერი 23, მეტრო სადგურის სამგორის ზედა ამოსასვლელი. ტელეფონის ნომერი 2 78 67 77. ეხლა რაც შეეხება ჩვენი გადაცემის თემას.
ბატონო თენგის დავიწყებ იმით, რომ გასული წლის სტატისტიკით 11 სამინისტროდან ჯანდაცვის სამინისტრო ყველაზე მხარჯავ უწყებად დასახელდა, თუმცა ეს მარტო საქართველოს პრობლემა არ არის, არამედ ბევრი ქვეყნის ჯანდაცვის პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ჯანდაცვაზე ხარჯების ზრდა. ალბათ გამოცდილებად დაგროვდა თუ როგორ გადაჭრეს ეს საკითხი ევროპის ქვეყნებმა, ამერიკის ქვეყნებმა და აი ამ თვალსაზრისით გვინდა დღეს ვისაუბროთ თქვენ როგორც ექსპერტს ჯანდაცვის სპეციალისტს ვისაუბროთ ამ დაფინანსების კონკურენტულ სისტემაზე, რომლებმაც იხსნა ხო ამ ხარჯიანობისგან ჯანდაცვაზე ხარჯები, გაწეული ხარჯები. აი რა უპირატესობა გააჩნია ამ მოდელს კონკურენტულ სისტემას სადაზღვევო კომპანიების და რატომ ვერ ხერხდება ამ მოდელის საქართველოში დანერგვა? სანამ კონკურენტულ დაზღვევაზე გადავიდოდეთ, საინტერესოა პირველ საკითხს გავცეთ პასუხი, ანუ ვიცოდეთ თუ რამდენს ხარჯავს საქართველოს სახელმწიფო და ეს არსებობს თუ არა რამე ინდიკატორი, რაღაცა კრიტერიუმი, რომ შემფასებელი, რომ ქვეყანა ხარჯავს რაღაც ნორმალურად ან იმაზე ნაკლებს. ეს ერთი საკითხი საინტერესოა. არსებობს ეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას აქვს ესეთი კრიტერიუმი და ჩვენ გვეუბნება რომ ქვეყანა რომელიც ხარჯავს მთლიან ჯანდაცვის დანახარჯებში სახელმწიფო ხარჯები არის 40%-ზე მეტი, მაშინ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ძალიან მცირე პასუხისმგებლობა აქვს აღებული თავის ქვეყნის მოსახლეობაზე. ჩვენთან როგორ არის ეს? აი სულ რაღაც ბოლო წლებია, რომ ჯანდაცვის დანახარჯები მიუახლოვდა მინიმუმს იმისას, რასაც უნდა ხარჯავდეს ნორმალური ქვეყნის სახელმწიფო. ეს უნდა იცოდეს მოსახლეობა, იმიტომ რომ სულ არის ლაპარაკი, რომ აი ძალიან ბევრს ხარჯავს სახელმწიფო, აი თქვენ ბრძანეთ რაღაცა. მე სტატისტიკა გავაჩვენე და ბევრი ესეთ ლაპარაკობს. ერთია სტატისტიკა, მაგრამ მეორე არის აი შედარება დაუშვათ და რაღაც ნორმატივი რაღაცა გარკვეული კრიტერიუმი. არ მიგაჩნიათ როგორც ექსპერტს, რომ ეს იყო დიდი ხარჯი. მე მარტო არ მიმაჩნია, არსებობს ამის, მე ამას ლაპარაკობ იმ ინდიკატორზე დაყრდნობით, რაც მიღებული აქვს. ამაზეც პასუხის გაცემა შეიძლება. რომ სახელმწიფო აი 55% არის ახლა, რაც დაუშვათ ხარჯავს მოსახლეობა და რაღაცით ეს არის მინიმალური იმისა, რაც სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს თავის მოსახლეობას. ამაზე შევთავაზეთ, რომ ეს არ არის დიდი თანხა. ერთი კვლევა გავაკეთე სხვათა შორის, არა მარტო ჯანდაცვის ორგანიზაციის ინდიკატორთან მიმართებით არის შედარება, არამედ არის შედარება სხვა ქვეყნებთან მიმართებით და არა განვითარებულ ქვეყნებთან, არამედ აი ჩვენსავე დაბალ შემოსავლიან ქვეყნებთან და იქაც რო გავაკეთე შედარება, ჩვენ დავუშვათ გაცილებით უფრო ნაკლებს ხარჯავთ ვიდრე სომხეთი. აი კავკასიის რეგიონში გაცილებით ნაკლებს ვიდრე დავუშვათ აი ბანგლადეში თუ ასე რომ არის ეს და ეს საქართველოში ესეთი ფუნდამენტური საუბრები, ესეთი კვლევით ენაზე საუბრები არ ხდება და ამიტომაც არის რომ რაღაცა დააქვთ ეს ინფორმაციები, მე იგება სულ სხვა ანალიზი, რომელიც არ არის მართებული და ეს მინდა რომ იცოდეს რომ არსებობს ამის კრიტერიუმი და შეფასებას. ახლა ერთი საკითხია რომ სახელმწიფო რაღაც გამოყოფს არის მილიარდ 100 მილიონი სახელმწიფო დანახარჯი, რითაც ჩვენ ამ მინიმუმს გადავცილდით უკვე, ანუ უკვე ნორმალური ქვეყნის რაღაც სახე მოგვენიჭა, რაღაც მინიმუმთან ახლოს ავართ, მაგრამ მეორეა რამდენად ეფექტურად ხარჯავს ამ თანხებს. ამაში არის სწორედ პასუხი იმისა, რას თქვენ ბრძანეთ. ეს არის სწორედ ჩაგეკითხებით, აი სახელმწიფო ჯანდაცვითი პროგრამების მართვას ვინ ახორციელებს ჩვენთან? სახელმწიფო ჯანდაცვითი პროგრამის მართვას ახორციელებს სოციალური სააგენტო, მომსახურების სააგენტო. მხოლოდ ეს არის ერთი გადამხდელი სისტემა, ის არის პასუხისმგებელი სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამაზე.
და მინდა გითხრათ, რომ მსოფლიოში არსებობს ორი მიდგომა ამასთან მიმართებით. ერთი არის რომ არის ერთი გადამხდელი სისტემა, როგორც ჩვენთან, ეს არის სოციალური მომსახურების სააგენტო, რომელიც ამას მართავს, მაგრამ არის მეორე მიდგომა და ეს არის სწორედ პასუხი თქვენ პირველ კითხვასთან მიმართებით. ეს არის ზოგიერთმა ქვეყნებმა, ისეთმა ქვეყანამ, როგორიც არის გერმანია, რომელიც არის სოციალური დაზღვევის სისტემის სამშობლო, იქ შემოიღოს კონკურენტული სადაზღვევო მოდელი. ანუ გერმანიაში სახელმწიფო პროგრამები, რასაც ქვია, მათ სამართავად შემოვიდნენ სადაზღვევო კომპანიები და იმად გადასცეს სამართავად. ახლა დავსვა კითხვა, რატომ გადასცეს ეს? რატომ მოხდა ეს ასეთნაირად? ეს რაღაც 30-25 წელია, რაც რეფორმა მიმდინარეობს ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში. ამის უმთავრესი მიზანი გახდათ სახელმწიფო თანხების ეფექტურად ხარჯვა და მონიტორინგი. ახლა მინდა ეს რომ კარგად ავხსნა. საერთოდ ერთი გადამხდელი სისტემას, ანუ როდესაც სოციალური მომსახურების სააგენტო მართავს ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამებს, არაეფექტურია იმ მხრივ, რომ მას ძალიან უჭირს მონიტორინგი თითოეული შემთხვევის. საერთოდ ჯანდაცვაში ძალიან ხშირია ასეთი მომენტები, როდესაც შეიძლება პროვაიდერმა ასე ვთქვათ, უხეშად მოატყუოს დაფინანსებელი. როგორ შეიძლება ეს ძალიან ადვილად შეიძლება დაამძიმოს დაავადება, ან შეიძლება საერთოდ პაციენტი მოვიდეს ამბულატორიულად და გახდეს ჰოსპიტალური. როდესაც მით უმეტეს, როდესაც ჩვენთან ამბულატორიები მიბმულია ჰოსპიტალთან და ინტერესთა კონფლიქტი არ არის და ერთად არიან ფაქტიურად და ესეთი მომენტები არის ამას ემატება ვერტიკალური ინტეგრაციები ჩვენ საერთოდ დახონძული ვართ ნეგატივებით ამ ნეგატივებისგან როგორღაც განთავისუფლდა სხვა ქვეყნები ჩვენ პირიქით უფრო ჩავედით ამ ნეგატივებში რასაც ქვია ვერტიკალური ინტეგრაცია რასაც ქვია დაურეგულირებელი სამედიცინო ბაზარი და აქ აბსოლუტურად აყვავდა ყველაფერი რასაც ქვია არა მონიტორინგი დაავადებათა შემთხვევის თქვენ შეგიძლიათ თვითონაც იციან კარგად უკვე სამინისტროში რომ მოთხოვნები არის პროვაიდერებისგან რომლებიც საერთოდ არ შეესაბამება დაავადებას და უამრავი არის ასეთნაირი ამ დროს ეს არაეფექტურად იხარჯება ეს თანხა ამ დროს არის საჭიროება რომ გარკვეული შემთხვევები დაფინანსდეს და არის გამოვალე წელი. ალბათ სწორედ ამიტომ ჩაითვალა ეს ხარჯავუწყებად, რომ არამიზნობრივად იყო. არაეფექტურად. ამან ხელი შეუწყო სოციალიშორის იმის თქმამ, რომ ეს არ უნდა დარეგულირდეს სამედიცინო ბაზარი, ეს უნდა მოხდეს ისე როგორც ჩვეულებრივი ბაზარი და აბსოლუტურად დერეგულაცია. დერეგულაციას ძალიან მომხრევარ მე, მაგრამ დერეგულაცია მაშინ როდესაც ეს თვითონ მეწარმე აკეთებს გამომუშავებს გარკვეულ თანხას, მაგრამ როდესაც ეს შენ სახელმწიფო თანხისგან ხდება, აქ დერეგულაცია არის პირიქით მიუღებელი და ამას ეს რამწობით მიმდინარეობს ინერციით, ესეთი არასწორი მიდგომა სახელმწიფო პროგრამების მიმართ, რომელიც სჭირდება. სწორედ ამიტომაც ევროპის ქვეყნებში ერთი გადამხდელი სისტემა შეცვალეს მრავალი გადამხდელი სისტემა, იმიტომ რომ სადაზღვევო კომპანიები უფრო ახლოს არიან ბენეფიციარებთან, უფრო მეტად ხდება იმ რაც ქვია დაავადების მენეჯმენტი, ანუ кейს მენეჯმენტი, თითოეულ შემთხვევაზე რეკავენ პაციენტთან, რეკავენ პროვაიდერთან, თუ იმასაც კი რეკავენ საზღვარგარეთ, მორების ფორმაში თუ რა მედიკამენტი აღნიშნეს, უფრო მძიმე ანტიბიოტიკი ხوار დაენიშნა, ან რაღაც ისეთი არასაჭირო სამედიცინო მომსახურება ხوار დაენიშნა, ანუ მიმდინარეობს ძირფესვიანად მონიტორინგი თითოეული შემთხვევის. მე ერთ მომენტს გეტყვით და უფრო კარგად მივხვდება ალბათ საზოგადოება, რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა. აი მე გეტყვით ამერიკის შეერთებულ შტატებში გააკეთეს კვლევა. ისინი წუხდნენ რომ
იხარჯება 3 ტრილიონ ნახევარზე მეტი აი ჯანდაცვაში, როდესაც მთლიან მსოფლიოში იხარჯება სადღაც 6 ტრილიონი, ანუ ნახევარზე მეც ხარჯავს ერთი ქვეყანა და კონგრესი დაფიქრდა, რომ რატო იხარჯება ამდენი, მოდი გავაკეთოთ კვლევა. ჩადა ძალიან ბევრი ინვესტიცია, რომ ეს კვლევა გაეკეთებინა და ასეთი შედეგი მიიღეს, რომ ესე იგი ჯანდაცვის მთლიან დანახარჯებში არასაჭირო, არაუცილებელი, დაუსაფუთებელი ხარჯები იყო 30%. თქვენ წარმოიდგინეთ ეს რამხელა გახოთ ტრილიონამდე არაფერი არ აკეთე, ხო? ეს არის რატომ არის ეს? მოდი მე სულ აი ისეთი საუბარი მიყვარს, რომ რატომ? აი რატომ არის ესა? ეს არის ჯანდაცვის ეკონომიკიდან გამომდინარე. რას ნიშნავს ჯანდაცვის ეკონომიკა? რომ სამედიცინო ბაზარზე მოთხოვნა არ განსაზღვრავს მიწოდებას. ჩვეულებრივ ბაზრის მთავარი კანონი არის, რომ მოთხოვნა განსაზღვრავს მიწოდებას, ანუ მომხმარებელი განსაზღვრავს მიწოდებას და მომხმარებლის გარშემო ტრიალებს მთელი ბაზარი. ეს არ გახლავთ სამედიცინო ბაზარზე. სამედიცინო ბაზარზე პირიქით მიმწოდებელი განსაზღვრავს მოთხოვნას. ექიმი განსაზღვრავს მოთხოვნას. ექიმი არის დიქტატის როლში. ყველაფერს და ამ დროს ექიმს უჩდება ნეგატიური სტიმულები, რომ უფრო მეტი დანიშნოს, ფინანსური სტიმულები. უფრო არასაჭირო დანიშნოს იქ ფარმაცევტული სექტორთან კავშირი და მთელი ნეგატიური ჯაჭვი არის, ხომ? და ეს ძალიან ყვავის სამედიცინო ბაზარზე. თუ ამ ბაზარზე მით უმეტეს უცებ სახელმწიფო თანხებს ეხება, არ მოხდა მონიტორინგი, არ მოხდა თითოეული შემთხვევის მენეჯმენტი, აქ საქმე ძალიან არაეფექტურ ხარჯოსთან გვექნება და ამიტომაც მსოფლიო, აი ზოგიერთ ქვეყანაში და ნიშანდობლივია, რომ გერმანიაში, რომელიც არის სოციალური დაზვერვის სისტემის სამშობლო, იქ 30 წლის წინ დაფიქრდნენ ამაზე და შემოიღეს ეს კონკურენტული სადაზღვევო მოდელი და თქვენს, რომ ამას ერთი გადამხდელი სისტემა ვერ გააკეთებს, ვერ დაამონიტორინგებს და ამიტომ ეს გადაეცა სადაზღვევო კომპანიებს არა მარტო გერმანიაში, არამედ ნიდერლანდებში, შემდეგ შვეიცარიაში, ჩეხეთში, ისრაელში და ბევრ ქვეყნებში შემოიღეს. ბატონო თენგის, აი ჩვენთან, როდესაც პროცენტული წილი არის უმრავლესობა კერძო კლინიკების, ჩვენ მუნიციპალური კლინიკების სიმწირეს გვაქვს ქვეყანაში, ხო? აქვს ქვეყანას ამის ფუფუნება, რომ ეს კერძო სამედიცინო სექტორი მომგებიან ბიზნესად აქციებს. მე დაგეთანხმებით ამაშიც და მინდა გითხრათ, რომ ესეც მოდის იმ ინერციიდან, რაც წლები აგრძელდება მიდგომა ჯანდაცვის ბაზრის მიმართ, რომ უნდა იყოს დაურეგულირებელი და ჩვენ დღეს რა მდგომარეობა გვაქვს 95% პროვაიდერების, ანუ საავადმყოფოების არის მომგებიანი კერძო. სადღაც ძალიან მცირე პროცენტი, 3% გვაქვს მხოლოდ სახელმწიფო. სულ მგონი 4-5 საავადმყოფო და არა მარტო ეს, მე მეცაც გეტყვით. ჩვენ არა გვაქვს საერთოდ აი თქვენ არაკომერციული, არამომგებიანი საავადმყოფოები. არაკომერციული საავადმყოფოები ევროპის ქვეყნებში არის 80%. ამერიკის შეერთებულ შტატებში არის 57%. და სახელმწიფოზე უფრო მეტია. არაკომერციული საავადმყოფოები არ არის სახელმწიფო საავადმყოფო. ეს მინდა და ისინიც არ არიან ესეთი მომგებიანი. არა, მომგებიანი ყველა არის. მოდი შევთანხმდეთ, ყველა ამას მეუბნება, რომ ეს როგორ ეს მომგებიანი, ეს რაღაც სოციალისტური, ანურას უკაცრავად. კერძო არაკომერციული საავადმყოფოები, მე ასე უფრო გადმოვედი, კერძო არაკომერციული საავადმყოფოებს უფრო ვარქვი, იმიტომ რომ რაღაც საქართველოში არამომგებია და მიმართებით აქვს ესეთი რეაქცია და ეს ყველას მოგება აქვს. არაკომერციული, ანუ არამომგებიანი საავადმყოფოს მოგება მიდის თვითონ ორგანიზაციის ინვესტირებაში. ამას ქვია არამომგებიანი, რომ მე პატრონეს არ მიაქვს რაღაც გარკვეული დიდი წილი. რეინვესტირება ხდება მთლიანად, თორე არა ორგანიზაცია, რომელიც არის წამგებიანი, ის ბაზარზე, სამედიცინო ბაზარიც მოქმედებს რაღაც გარკვეული პრინციპებით, ის ვერ მუშაობს. მაგრამ ჩვენთან ამას ქვია საზოგადოებრივი საავადმყოფოები. მინდა რომ გითხრათ, ეს საზოგადოებრივი ფენომენი ჩვენთან
არ განვითარდა ისე როგორც ეს ევროპის ქვეყნებში. სახელმწიფო არა, საზოგადოება. საზოგადოება, ამას მინდა ხაზი გაუსვა. ეს არ არის სახელმწიფო. ნუ სახელმწიფო თავისთავად არ არის განვითარებული და საზოგადოებრივი public რას გულისხმობს? რა არის ამისთვის საჭირო ბატონო თენგი? და სახელმწიფოს ნება პირველ რიგში. სახელმწიფოს ნება, სახელმწიფოს ხელშეწყობა. და ჩვენ საზოგადოებამ უნდა შევინახოთ ეს საზოგადოება. საზოგადოებამ უნდა მართოს ეს საზოგადოებრივი საავადმყოფოები, იქ არის არამუდმივი საბჭოები, რომელიც მართავს ამას, რომელსაც საზოგადოება ირჩევს და რომელიც არის უდიდესი საავადმყოფოები ევროპაში. ამერიკის მეიოს დიდი კლინიკა. ეს ყველა არაკომერციული არ უნდა იყოს პოლიტიზირებული. საზოგადოებრივ თავისთავად გამორიცხავს და მინდა თქვენ ახლა მიზეზი დაასახელეთ თუ რატომ არ არის საქართველოში. რატომ? იცით, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ისევ პოლიტიკაა. სახელმწიფო არენდობა საზოგადოებას. სახელმწიფოს ყოველთვის სჭირდება მედიცინა თავისი არჩევნების დროს. სახელმწიფო ყოველთვის ხმები. შეიძლება მოისყიდოს 1-2-3 მეპატრონე, ვიდრე მთელი საზოგადოება. ამაში არის ეს, რომ ისევ პოლიტიკასთან მივიდივართ, რომ ჩვენ კიდევ ვერ მომწიფდით აი საზოგადოებრივ სახელმწიფო, როგორ თქვა, საზოგადოებრივ, ასეთ მოძრაობებთან, საზოგადოებრივ ინსტიტუტებთან, საზოგადოებრივ საკუთრების ფორმასთან ვერ მომწიფდით. და მეცაც გეტყვით, ჩვენ 1918-1921 წელს ჩვენ გქონდა არაკომერციული საზოგადოებრივი საავადმყოფოები. ანუ ჩვენ 1918-1921 წელს უფრო ევროპელები ვიყავით, უფრო გქონდა ჩვენ ევროპული ღირებულებები, სტრატეგიული გათვლაც. არა მარტო კონსტიტუცია, კონსტიტუციის სადაც ეწერა, რომ პირველად ეწერა მსოფლიოში, რომ ქალიღებულობს მონაწილეობას, არამედ თვითონ ეს მედიცინის თვალსაზრისით ჩვენ უფრო წინ ვიდექით ვიდრე ახლა. ჩვენ როგორც აი ოქროს ხანა გქონდა ალბათ 1-200 წელი და ვერასოდეს ვეფხისტყაოსანს ვერ დაწერს ხო? ღმერთმა აკრას რომ დაწეროს, მაგრამ რომ ვერ ისე მიუღწეველი არის ეს 3 წელი რაც ჩვენ გქონდა 1918 წელს რაც უთა გადაუხვია, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ალბათ იმისაც, რომ საქართველოში არის არახარჯ ეფექტურობა ჯანდაცვის დანახარჯები. არ შეიძლება კერძო მომგებიანობაზე იყოს 95% აგებული. კი ბატონო, მედიცინა ბიზნესია, არ მინდა სხვანაირად გადათარგმნეს სხვათა შორის, როდესაც მე ეს წერილი გამოაქვეყნე. მედიცინა ჩვეულებრივი ბიზნესია, მაგრამ აქ აქვს სოციალური პასუხისმგებლობა და აქ არის აუცილებლად საჭირო რეგულირება სახელმწიფოს მხრიდან. ასევე აუცილებელი არის იმ ინსტიტუციების არსებობა, რაც გამოცდილება გვარნახობს მსოფლიოში, როგორიც არის იგივე აი ეს მესაკუთრეობის ფორმები და არა მარტო სახელმწიფო საავადმყოფოები, არა მარტო მუნიციპალური საავადმყოფოები, არამედ არაკომერციული საავადმყოფოები, არამედ აი თუნდაც სახელმწიფო კერძო პარტნიორული მოდელები, რომელიც ჩვენთან არც არის განვითარებული. მათ შორის კონკურენციით მიიღწევა ხარჯების ეფექტურობა. ბატონო თენგი, და კონკურენტულ სადაზღვევო კომპანიების როლზე რო ვისაუბროთ, აი აქ შესაძლებელია ჩვენთან საქართველოში ეს რეფორმა დაინერგოს. და თქვენ როგორც ექსპერტს გქონიათ სპეციალისტებთან ამ მოდელზე საუბარი და ჯანდაცვის სისტემის წარმომადგენლებთან შეხვედრები და საუბრები. მე მინდა გითხრათ, რომ ამაზე ჩვენ ძალიან ბევრი კვლევა გავაკეთეთ, გამოაქვეყნეთ კიდეც სხვადასხვა ერთი კვლევა საზღვარგარეთაც თქვენ ჯანდაცვის პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორი ხართ და ძალიან კომპეტენტური ბრძანდებით ამ რეფორმებთან მიმართებაში და თქვენ როგორც სპეციალისტ არ გაქვთ ურთიერთობა ამ პირველ პირებთან, რომ თქვენი ხედვა, თქვენი სიტყვა, თქვენ რაღაცას ასრულებთ ეს როლს. არ გისმენენ თუ ვერ მოხერხდა შეხვედრა. სხვათა შორის რაღაც კომუნიკაცია. დავწერ ხოლმე ხდება რომ აი ეს ღებულობენ ხოლმე, მაგრამ როგორც ასეთი არც ერთი მთავრობის დროს მე არც
არ ყოფილა რაღაცა სისტემაში მინდა გითხრათ ყოველთვის როდესაც მიდიან ოპოზიციაში იმ დროს მირეკავენ ხოლმე და მოდი გავერთიანდეთ ანუ ისა პოლიტიზირებასთან მივიდეთ თვითონ პროცესში ყოველთვის განზიარიან მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს რო დაუბრუნდით კონკურენტულ სადაზღვევო მოდელს ეს მოდელი სხვა შორის ჩვენთან იყო 2008 წელს დაინერგა მხოლოდ 2 წლით სახელმწიფო არ გაამართლა ბატონო არა როგორც ჩვევია ქართველებს რაღაცას წამოვიწყებთ ხოლმე ძალიან პროგრესულს და მე ვაფუჭებთ უცებ და ისეც მოხდა როდესაც შემოვიდა კონკურენტული სადაზღვევო მოდელი გადასცეს სახელმწიფო პროგრამები კერძო დაზღვევის კომპანიებს და მე იგივე კომპანიებს დაავალეს ერთ რაიონში საავტომობილო აშენება და ფაქტურად სადაზღვევო კომპანია გადაიქცა რაიონულ მონოპოლიას. ახლა ეს რაიონული მონოპოლია არის უფრო უარესი ვიდრე ერთი გადამხდელი სისტემა. ფაქტურად რაიონული მონოპოლია არის ერთი გადამხდელი სისტემა ერთ რაიონში. ეს იგივე მონოპოლია და უფრო ნეგატიური შედეგებით ვიდრე ერთი გადამხდელი სისტემა. იმიტომ რომ ადამიანს ისედაც ჯანდაცვის სისტემა არის მონოპოლური და მას თუ დაემატება დაფინანსების მხრივ მონოპოლური სისტემა, პროვაიდერის მხრივ მონოპოლური სისტემა, რომ სადაზღვევო კომპანიას ყავდა თავისი საავადმყოფო, ანუ ორივე ერთად მონოპოლისტი გახდა უკვე და პაციენტს უკვე უფლება არ ჰქონდა აერჩია არც სადაზღვევო კომპანია და არც პროვაიდერი. ეს უკვე კატასტროფული მდგომარეობა იყო და ეს უფრო უარესი ნეგატივი. და ამიტომაც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს გამოცდილებას თუ ჩვენ რაღაცნაირად შევისწავლით რაღაც გარკვეულ გამოცდილებას, ის გამოცდილება ცხადია რომ უნდა იყოს შესაბამისი, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს ის პრინციპები გაზიარებული, რაც ამ გამოცდილებას აქვს. თავარი პრინციპი არის კონკურენცია. მას ქვია ესეთი სახელი მართული კონკურენცია, managed competition. ალან მეინ ანუ უნდა მართონ მაინც, ხო? დიახ, ეს ძალიან კარგად შეირჩა ეს სიტყვა, მართული კონკურენცია. ანუ აქ არის მართვაც და აქ არის კონკურენციაც. აქ არის რეგულირებაც და აქ არის ბაზარიც. ეს არის არაჩვეულებრივი სიმბიოზი ორის ბალანსი ბაზარსა და რეგულირებას შორის. და საერთოდ იქ სადაც არის ბალანსი, იქ სადაც არის ეს ჰიბრიდული უფრო ესეთი დაბალანსებული სისტემები ბაზარისა და სახელმწიფო რეგულირების ის ხადი უფრო ეფექტურად მოქმედებს და უფრო ეფექტურად მუშაობს. ამიტომაც შეირჩა ეს კონკურენტული სადაზღვევო მოდელი. ახლა ეს ერთი რომ მაგრამ არის კიდევ გარკვეული ნიუანსები, რაც დავუშვათ შეიძლება ბარიერი იყოს საქართველოში ამის დანერგვის, აი თუნდაც რომ ევროპის ქვეყნებში არა მარტო საავადმყოფოები არის მრავალი მესაკუთრეობის ფორმის, ან თუნდაც იგივე არაკომერციული საავადმყოფოები, არამედ სადაზღვევო კომპანიებიც, მინდა გითხრათ, სადაზღვევო კომპანიები არიან ასევე არაკომერციული საზოგადოებრივი დაზღვევის კომპანიები. რამდენად უნდა გაგიკვირდეთ ეს ჩვენთან ეს რატომ ეჩვენებათ ეს ახალი არის ეს ხომ ცნობილი ამბავია რომ აი გერმანიაში აოკა ხო ცნობილი სოციალური დაზღვევის ფონდები ეს ყველა საზოგადოებრივი სადაზღვევო კომპანიები არის სოციალური დაზღვევის ფონდებია, რომლებიც უმთავრესად მონაწილეობენ აი ამ სახელმწიფო პროგრამებში. ეს ჩვენ არ აგვაქვს, ანუ ჩვენ არ აგვაქვს არც პროვაიდერები დაუშვათ მრავალფეროვნება მესაკუთრეობის და არც დაფინანსების ინსტიტუტები, სადაზღვევო კომპანიები, მხოლოდ კერძო მომგებიანი სადაზღვევო კომპანიები არსებობს. ეს შეიძლება იყოს რაღაცნაირად ბარიერი ამ დანერგვის, მაგრამ თუმცა ჩვენ გვაქვს ამის გამოცდილება 2 წლის, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად მუშაობდა. მინდა გითხრათ, რომ ხარჯის ეფექტურობის აი ეს მოდელი, კონკურენტული სადაზღვევო მოდელი, მხოლოდ ერთადერთი ეს არ უნდა მივიჩნიოთ რაღაც მხოლოდ ერთი გზა ეს. არსებობს ასევე შესაძლებელი არის, მინდა გითხრათ, აი თუნდაც იგივე ერთი გადამხდელი სისტემაში შეიძლება კიდევ მოძებნა გზების, რომელიც ხარჯეფექტური იქნება. თუნდაც ისეთი მონიტორინგის სისტემის ჩამოყალიბება, რომელიც მოახდენს თითოეული кейსის მენეჯმენტს და ეს გამოცდილებაც აქვს
იმ მსოფლიოს იმ ქვეყნებს, სადაც ერთი გადამხდელი სისტემა არის, ერთი გადამხდელი სისტემა აქვს უმეტესად ბევრ ქვეყნებს, იგივე ბრიტანეთი ავიღოთ, იგივე სკანდინავიის ქვეყნები, სადაც მოქმედებს, მაგრამ იქ არის შემუშავებული ბევრი ხარჯეფექტური მექანიზმი, თუნდაც იგივე ამ ერთი გადამხდელი სისტემის ფარგლებში, იქ არის სპეციალური ზოგჯერ კორპორაციებს ქირაობს ჯანდაცვის სამინისტრო, რომ მართოს ეს პროცესი, ესეც შეიძლება გააკეთოს, უბრალოდ ჩვენთან აბსოლუტურად ვერ აკეთებს ამას სოციალური მომსახურების სააგენტო, ვერაფერს ვერ აკეთებს. არც კადრები აქვთ ამის, არც შესაძლებლობები, არც რესურსები, არც სტიმულები. აქ უნდა იყოს სტიმულები, რატომ აკეთებს ამას კერძო კომპანია? იმიტომ რომ მას აქვს ფინანსური სტიმული, რომ მეტი მოგება დარჩეს, მეტი ესეთი სტიმულები ცხადია უნდა იყოს, უნდა გქონდეს ასევე ერთი გადამხდელი სისტემაში ასეთ ორგანიზაციებს და ამის პრაქტიკაც არსებობს, მაგრამ ჩვენთან საქართველოში არ ხდება ამის არც შესწავლა, არც გაზიარება, არც შემოღება და ეს ძალიან ყოველწლიურად მატულობს დანახარჯები და არა ხარჯეფექტურია ეს ხარჯები. და ჩვენ დავიწყეთ უკვე ჯანდაცვამ რეფორმები დაიწყო. რეფორმები სულ იწყებათ. ეხა ჯანდაცვის პირველად გოლზე გაკეთდა პრიორიტეტად გამოცხადდა. ასევე სელექტირებაც სელექტიური კონტრაქტირების დაიწყო უკვე თბილისში, ბათუმში, ქუთაისში, დიდ ქალაქებში. აი რას მოგვიტანს ეს ყველაფერი ჩვენ? მე მაგალითად მაინტერესებს ჩემი როგორც პაციენტის მომსახურების სერვისები, რომ იყოს ხარისხიანი და ჩემს უსაფრთხოებაზე სრუნვა. აი ეს ყველაფერი მომცემს ამას ბატონო თენგის თუ საერთოდ ძალიან ისეთი ვიზუალურად რო წარმოვიდგინოთ, ჯანდაცვის სისტემა არის იერარქიული სისტემა. რომელსაც აქვს აი საძირკველი, ეს საძირკველი არის პირველად ჯანდაცვა. რო წარმოვიდიოთ შენობას, რომელსაც არ აქვს საძირკველი, ხო არ ჰაერში ეს გამოგიდებული, ეს საძირკველი არ აქვს ჩვენს ჯანდაცვის სისტემას. ფაქტიურად არის 0. რატომ არის 0? არ აკითხავენ არ მიმართავენ ოჯახის ექიმს ჩვენი პაციენტები. მაშინ როდესაც პირველ ჯანდაცვის დონეზე უნდა წყდებოდეს 80% სერვისების პრევენცია, პროფილაქტიკა და მედიცინა არ არის მხოლოდ მკურნალობა, მედიცინა უპირველესად არის პრევენცია. ჩვენთან ეს გაგება საერთოდ რატომ არ არის საინფორმაციო ნაკლებობას ვერ დავაბრალებთ ამას, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ არ არის პროფესიონალური კადრი დეფიციტი გულისხმობ. არა მარტო. ერთი რომ ეს ჯანდაცვის ფუნდამენტზე ჩვენ ყოველთვის ფიქრობდი და შვაგზაში ვწყვეტდით ყველა მთავრობის დროს ეს რეფორმა 2020 წელს არ დაწყებულა პირველ ჯანდაცვის 1990-იან წლებში მაშინაც დაიდო გენერალური გეგმა, გვეხმარებოდნენ დონორები, მაგრამ როგორც ხდება ხოლმე, შეწყდა მეორე მთავრობამ დაიწყო იმანაც ნახევარგზაზე და ანუ სტრატეგიული ხედვა, გრძელვადიანი ხედვა პირველ ჯანდაცვის სისტემის მიმართ არ ყოფილა, არ გაგრძელებულა, არ მიყვანილა ეს ბოლომდე ეს ერთი და მეორეც ისეთი სისტემა, სადაც აქცენტირება ხდება უფრო ჰოსპიტალურ სერვისებზე. სადაც უფრო მეტი ხარჯება ჰოსპიტალურ სერვისებზე, სადაც 75%. რა თქმა უნდა. იმ სისტემას უნდა პირველ ჯანდაცვის სისტემის განვითარება. მოდი ეს პოლიტიკურად მე ვეჭობ, რომ ეს ამ სისტემას რა თქმა უნდა. სადაც უფრო მეტად წახალისდება ხოლმე, სადღაც მე-15 სართულზე რეანიმაციული განყოფილების ამოქმედება, რომელიც არც იცის ვინმე რატომ გაიხსნა იქა და რისთვის და ასეთი წვრილი ფრაგმენტიზირებული სტაციონარული სერვისების განვითარება, როდესაც არ ხდება ამბულატორიული სერვისების განვითარება, წახალისება, პირველი ჯანდაცვის სისტემის, მაშინ ცხადია მათ კვალიფიკაციაზე სრუნვაც აუცილებლად. აი ჩვენ ახლა დავწერე ერთი და აუცილებლად ანაზღაურებაც ბატონო თენგის. რა მოხდა თურქეთში? პირველ ჯანდაცვის სისტემის მხრივ. თურქები მიხვდნენ, რომ უფრო უმთავრესია
პირველ ჯანდაცვის სისტემის განვითარება, ფუნდამენტი ვიდრე გურნაობს, ამიტომ ძალიან ბევრი ინვესტიციები განახორციელეს პირველ ჯანდაცვის სისტემაში და რაც გულისხმობს ინვესტიციები ზოგადად რო არ ველაპარაკო, ორ რამეს აი თქვენ რაც ვწარეთ. პირველი განათლება, ოჯახის ექიმის დონე, განათლება აამაღლეს, ძალიან ბევრი ტრენინგები ჩაატარეს და მეორე ანაზღაურების სისტემა, ოჯახის ექიმის დაფინანსება დღეს თუ გეჩერეთ 2500 ევრო დაფინანსება. ეს თუ არ გამყარდა დაფინანსება, განათლება ოჯახის ექიმების განათლება დაფინანსება არ გამყარდა, იქ არაპრესტიჟული. რა თქმა უნდა. ამან ძალიან კარგი ძრები მისცა თურქეთს, ეს გამოცდილებები არსებობს. იგივე უნდა გააკეთოს საქართველოს, რომ აი დაიწყოს პირველ ჯანდაცვის სისტემაზე რაც შეიძლება მეტი ინვესტიციების განხორციელება, იმიტომ რომ პრევენცია არის ყველაზე კარგი ხარჯ-ეფექტური გზა, იმიტომ რომ სად როდესაც დაავადებას ადრე არ გამოვავლენ და ჩააქრობ, ვიდრე დავუშვათ მესამე-მეოთხე სტადიის სიმსივნეს მკურნალობ რა თქმა უნდა, თერაპიაც ბევრად ნაკლები ჯდება. ეს იცით ჩვენთან ეს ჯაჭვურად არის ერთმანეთთან, ეს არის ძალიან სისტემური პრობლემები, რომელსაც მხოლოდ სისტემური გადაწყვეტა თუ უშვების და რაღაც ფრაგმენტული. მე ვფიქრობ, რომ ქვეყანას აუცილებლად უნდა ქონდეს რეფორმების გრძელვადიანი სტრატეგიული გეგმა, რომელიც არ იქნება დამოკიდებული არანაირი პარტიების, პოლიტიკური პერსონების ცვლილებების ფონზე და ის იქნება ქვეყნისთვის სასარგებლო და ყველა მთავრობების ცვლილებების მიუხედავად ეს რეფორმა დარჩება უცვლელად და ჩვენ გვაქვს ეს რეფორმა ყოველთვის რაღაცა პოლიტიკურ ამბიციებს და ანგაჟირებას ყვება ყველაფერი დღეს საქართველოში. ძალიან კაი კითხვა არის ეს სხვათა შორის არის აი ფუნდამენტური კითხვა. იმიტომ რომ რას ნიშნავს სტრატეგიული გეგმა? სტრატეგიული გეგმა ნიშნავს, რომ რაღაც ზოგად ძალიან მთავარ პრინციპებზე თანხმდება. რაღაც ცვლილებების პატარ-პატარა შეტანა შეიძლება, მაგრამ ფუნდამენტური საკითხებზე თანხმდება მთელი ქვეყანა. ახლა როდის მოხდება ეს შეთანხმება? ამას ერთი პარტიის ირგვლივ შეთანხმება არასდროს არ მოხდება. აქ უნდა მონაწილეობდეს ამ სტრატეგიის შექმნაში ასოციაციები, მთელი ინსტიტუტები, უნივერსიტეტები, პროფესურა, საზოგადოება, დებატები, განხილვები უნდა ხდებოდეს ძალიან ისეთ მაქსიმალურად დიდი რაოდენობით და ბევრი ადამიანი უნდა იყოს ჩართული და არა მხოლოდ ერთი პარტია და არავინ არ უნდა დაიდოს თავისთავად, რომ აი მე ჩემი მთავრობის დროს შევქმნი ეს სტრატეგია. აი ეს გჭირს ქართველებს. არა, ჩვენ ზოგიერთ რაღაცებზე შეთანხმება, ზოგადი შეთანხმება, რაღაც ზე ნაციონალური, ზე პარტიული შეთანხმებები გვიჭირს ხოლმე და ეს უნდა დავძლიოთ. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მინუსი ჯანდაცვის სისტემის მხრივ, რომ ჩვენ უჩემოთ ვინ იმღერეთა, ხო? აი ესეთნაირად, რომ ყველა ვცდილოთ ჩვენ თვითონ გადავშალოთ ის, რაც რაღაცა გაკეთებულა, იმას არ ვაგრძელებთ. ანუ თანმიმდევრულობა, უწყვეტობა აკლია ჩვენ ჯანდაცვის სისტემას. მე არ ვლაპარაკობ, რომ ერთხელ დოგმასავი დაიდოს პროგრამა და ის არ შეიცვალოს. 1893 წელს შეიქმნა სოციალური დაზღვევის სისტემა გერმანიაში, დღესაც ამ სისტემით მუშაობს გერმანია, აგერ საუკუნეზე 150 წელზე მეტი გავიდა, მაგრამ ცვლილებები სულ მიმდინარეობს. 1947 წელს შეიქმნა ბევრეჯის სისტემა, ტეჩერიც გამოიარა, ტეჩერის რეფორმები და ბევრი სხვა, მაგრამ დღეს ის მიჩნეულია როგორც ერთ-ერთი ღირსება, ხო, ბრიტანეთის. ჩვენ ესეთი ზოგადი გამაერთიანებელი რაღაც ზეპარტიული მიდგომები არ აგვაქვს მით უმეტეს ჯანდაცვის მიმართ, ვიცით რომ ეს ჯანდაცვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადამიანი ჯანმრთელობაზე მეტი რა უნდა იყოს, ხო? ამაზე ჩვენ არ აგვაქვს ესეთი საერთო ზოგადი მიდგომა, ჩვენ გვაქვს უფრო ესეთი კუთხური მიდგომები რაღაც, აი რაღაც ერთი პარტია დაჯდა, პარტიული არასოდეს არ გაამართლებს ეს. ამ პარტიას მოდის მეორე პარტია, რომელსაც უარყოფს, იმიტომ რომ თვითონ არ მიუღია ამ პროგრამაში. ადვილად უარყოფს. როდესაც ნახავს, რომ ამ
დოკუმენტის შექმნაში თვითონაც მიღებული ქონდა მონაწილეობა, ხო? აი მაშინ უკვე დაფიქრდებოდა გააგრძელებს იმ გზას. ჩვენ ეს მე ვფიქრობ მარტო ჯანდაცვაში არა, ყველა უწყებაში საჭირო არის ესეთი განათლების მხრივ იგივე რომ საერთოდ ორი კაპიტალი არის. განათლების კაპიტალი და ჯანმრთელობის კაპიტალი. ჩვენ ვერ გექნება ეკონომიკური წინსვლა ქვეყანაში თუ შენ არ გეყოლა განათლებული საზოგადოება, განათლებული მოსახლეობა და ჯანმრთელი მოსახლეობა. თუ ჯანმრთელი არ არის მოსახლეობა, აბა როგორ გინდა რომ შექმნა დოვლად? ეს ორი ეს 1960-იან წლებში შექმნეს ეს კონცეფცია ევროპელებმა, ხო, ნობელის პრემია მიენიჭეს და ყველა მთავრობა აი ამ კონცეფციას იდევდა სამაგიდოდ, რომ იმიტომ არის იხარჯება ჯანდაცვაში და იხარჯება განათლებაში. ნუ იციან ეს ემპირიით, გამოცდილებით, კვლევებით, რომ ეს ორი სფერო არის პრიორიტეტი. ანუ ჩვენ ვთანხმდებით იმაზე, რომ აუცილებელი არის გრძელვადიანი სტრატეგიული რეფორმების დოკუმენტის შექმნა, რომელიც ზეპარტიული კონსენსუსის თემა და საგანი იქნება. მიუხედავად, ესე იგი, პოლიტიკური კონიუნქტურის ცვლილებების გამო არ უნდა შევეხოთ ჩვენ იმას, რაც ჩვენთვის, ჩვენი ჯანდაცვისთვის მნიშვნელოვანი იქნება და მე ვფიქრობ, რომ ეს პირველადი რგოლის ჯანდაცვის ეს მართლა ისეთი ყველაზე მნიშვნელოვანია, რომელიც არ უნდა შეწყდეს და ამას უნდა ქონდეს უწყვეტი ხასიათი. თანამედროვე და უწყვეტი. და სხვათა შორის ბატონ აკაკიძოიძის სატელევიზიო გამოსვლასაც მოусმინა და მანაც აღნიშნა, რომ სადაზღვევო სისტემები შესაძლებელია და იქნებ გაითვალისწინონ ახლა ჩვენი კონკურენტული სადაზღვევო სისტემის ფუნქციონირება და დაინერგოს. ეს არ არის მე ახლა აღნიშნე რომ მხოლოდ ერთადერთი გზა, მაგრამ ერთ-ერთი გზა არის ხარჯეფექტურობის და მეორესაც გითხარით რომ არსებობს ასევე აი ამ ერთი გადამხდელი სისტემის შიგნითაც, როდესაც შეძლებელია იგივე თითოეული кейსის მენეჯმენტი, თითოეული ხარჯეფექტური გზების ზია, მაგრამ უნდა იყოს დაწყებული, ამას უნდა მიმდინარეობდეს, ამაზეც შეთანხმება უნდა არსებობდეს, რომელი გზა გავაკეთოთ, ეს კონკურენტული სადაზღვევო მოდელი თუ დაუშვათ ამის მონიტორინგის სისტემის რაღაც უფრო გაძლიერება, უფრო განვითარება. ჩვენთან რაც ხდება ახლა, ხომ, ეს ფაქტურად ყოველ წელს იმატებს ხარჯები, მაგრამ ხარჯეფექტური გზები არ არის მოძიებული. ჯანმრთელობა ბატონო თენგის ეს ყველაზე დიდი უპირატესი უფლება არის ადამიანის. შეხოშურს ამაზეც არ ვარ შეთანხმებული. მსოფლიოში არსებობს ორი მიდგომა. ჯანმრთელობა არის უფლება თუ პრივილეგია. ევროპული ქვეყნები უფრო უნივერსალური ქვეყნებია, სადაც მიჩნეულია, რომ ჯანმრთელობა არის როგორც უფლება. როგორც უფლება ნიშნავს, რომ აქ სახელმწიფო უნდა იდგეს ამ უფლების განხორციელებისათვის და უნდა შეეცადოს ყველას კონდეს ბაზისური პაკეტი მაინც მინიმალური, სადაც ადამიანი დაცული იქნება კატასტროფული ხარჯებისაგან, რაც მოაქვს ჯანდაცვას და ჯანდაცვა მინდა გითხრათ, რომ ჯანდაცვას აქვს ორი თვისება, რაც არ აქვს ჩვეულებრივ აი ნებისმიერ სერვისს. ეს ერთი არის ეს არის რომ ჩვენ მოულოდნელობა, ანუ ჩვენ არასოდეს არ ვიცით, როდის გავხდებით ცუდად. და ეს დაუგეგმაობა, მოულოდნელობა არის ძალიან რთული, ძალიან დამთრგუნველი. საერთოდ საჭიროებს გარკვეულ ქმედებებს და რა ქმედებებს საჭიროებს სადაზღვევო სისტემის არსებობას, ანუ წინასწარი გადახდის სისტემის არსებობას, რომელიც გადაიხდის იმ დროს, როდესაც ადამიანს დაუდგა შემთხვევა, გადაიხდის თანხას, იმიტომ რომ უცებ მოულოდნელად ადამიანს დაემართება დაავადება და ეს დაავადება მეორე თვისება ეს არის რომ არის ძვირადღირებული. ეს არ არის არც 100 ლარი. იყო მშვიდად რომ ეს 5000 ლარი თუ 15000 ლარი ღირს ანევრიზმის მკურნალობა, ხო, ეს დაანგრევს ნებისმიერ ადამიანს. ოჯახს. ეს უნდა იყოს დაცული ადამიანი. ამ დაცვაში ეხმარება სწორედ ეს სადაზღვევო სისტემა, სახელმწიფო პროგრამები,
და ამიტომ ამით განსხვავდება ეს ჩვეულებრივი ბაზისაგან. აი სულ ლაპარაკობენ რომ ზოგიერთ მე ჩვეულებრივი ბაზისაგან რო განსხვავდება, ესე ბიზნესი არ არისო, სხვაგან წაიყვანეს საერთოდ დებატი, არა იმ მიმართულებით, როდესაც უნდა წაიყვანათ. არამედ სხვა ბიზნესია, მაგრამ ამ ბიზნესს, როდესაც აქვს ასეთი ორი თვისება, რაც არ აქვს ჩვეულებრივ ბიზნესს, მოულოდნელობა და ძვირადღირებული, რომელიც დამ დროს შენ ვერ იტყვი რომ აი დავუშვათ ადამიანს დაემართა ანევრიზმა და ხა მოვითვინოთ ეს ანევრიზმა ერთი თვე რომ სანამ დავაგროვო და მერე ვუნკურნალ რომელიც შეიძლება თქვა ნებისმიერ სხვა სერვისზე ხო სხვა და ჩვენ ვერ ვიტყვით ამას იმიტომ ჩვენ დაავადებას ვერ გადავდოთ ხო და უამრავ ესეთი თვისებები აქვს საერთოდ ჯანდაცვას რომლითაც განსხვავდება იგი ჩვეულებრივ საერთოდ მიიღავს ეს მოითხოვს სახელმწიფოს მხრიდან რეგულირებას, აი მართული კონკურენცია, მართვას და ასევე ბაზრის პრინციპებს, მაგრამ ეს ერთად უნდა იყოს რაღაცნაირად დაბალანსებული, ერთმანეთთან ბალანს და როგორც ბაზარი, ასევე რეგულირება, მართვა სახელმწიფოს. და საერთოდ რაც უფრო ყველაფერაც დაბალანსებული არის, ყველაფერაც ჰარმონიულად არის ერთად, ეს უფრო მეტად იძლევა ეფექტებს ვირე დაუშვათ ან ერთი მხარე ან მეორე მხარე ახლა ცოტა ბატონო ცენტრისტულ პოზიციას გადავედი ისე დაუბრუნდები ჩვენს თემას ესე იგი კონკურენტულ სადაზღვევო სისტემას ჩვენ ვერტიკალური ინტეგრაცია კარგად ვიცით ფარმაცევტი ფარმაცია კლინიკა და დაზღვევა აი ამ შემთხვევაში როგორ იმუშავებს ეს გვაქვს ეს არის საქართველოს ჯანდაცვის ერთ-ერთი აქილევსის ქუსლი. ვერტიკალური ინტეგრაცია. ყველა მიცის ეს პრობლემა, რომელიც მსოფლიოს არცერთ ქვეყანაში არის და არა, ზოგან არის ეს, მაგრამ ამას ძალიან დიდი მომზადება სჭირდება, ძალიან ბევრი რეგულაციაში, რა ჩვენ არ აქვს. ჩვენ ქაოტურ ასეთ ბაზარზე ვერტიკალური ინტეგრაციები რო იქ ფარმაცევტი, მედიკამენტი, საავტორო, დაფინანსებელი ერთად და ეს რო შესთავაზო, ხო, სულ ანგრევს. აი ელემენტარულად გეტყვით. ეს რაც ყველა მიცის, რომ ის ორგანიზაცია, რომელსაც აქვს მედიკამენტი, შესთავაზებს თავის პროვაიდერს, გინდა თორა თავის მედიკამენტის გასაღებას, სადაზღვევო კომპანია ზუსტად იმ პაკეტში ამ მედიკამენტის ჩაწერას, რაც ყველანაირად შლის პაციენტის უფლებას, ხარისხს და ესეთი ამაში ეს საქართველოს კი არა ძალიან რთულ ქვეყნებს სადაც აი მოწესრიგებული და არა ჯანსაღი კონკურენციაც არის ეს ცხადი ეს ანგრევს კონკურენციას იმ მხრივ რომ ერთი მხრივ არის ორგანიზაცია რომელსაც კომპანია რომელსაც აქვს მედიკამენტის ის ერთი ქოლგის მეორე მხრივ კომპანია რომელსაც მხოლოდ პროვაიდერია ეს ცხადია დაფინანსებელი ცხადია არათანასწორ მდგომარეობაში აყენებს და ეს უნდა დაიცვას ადამ სმიტმა თქვა რომ სახელმწიფომ უნდა დაიცვას კონკურენცია ჩვენთან არც კონკურენცია არსებობს არც დაცვა ამ კონკურენციის რაც ესე მიშვება ქაოტურად ასეთი სპონტანურად ამისეს ამ ბაზარზე მით უმეტეს სამედიცინო ბაზარზე სადაც ძალიან ბევრი სახელმწიფო თანხასთან არის დაკავშირებული. არა მარტო სახელმწიფო, იქ ჩვენი უსაფრთხოება, ჩვენ ხარისხთან მიმართ. დღევანდელ სტაციონარების და კლინიკების რთულ მე ვიტყვი რომ არა ჯანსაღ ქსელებშიც ქსელს გულისხმობ ძალიან ძნელია პაციენტი გაერკვეს. ეხლა ჩემგან განსხვავებით ბევრს ზოგს არ აქვს ის ინფორმაციები, რაც დაუშვათ ჩვენთვის ხელმისაწვდომი სამედიცინო სფეროს ჟურნალისტებისთვის არის ძალიან ფუნდამენტური ძნელია გაერკვეს ინფორმაციის ასიმეტრია ქვია ამას ჯანდაცვის ეკონომიკის ენაზე, რაც მედიცინაში არის ძალიან გამწვავებული, რომ პაციენტს ფაქტიურად არაფერი არ იცის. რა უნდა იყიდოს, რამდენი მედიკამენტი დალიოს, რა მედიკამენტი, სად წავიდეს, ყველაფერს ეუბნება პროვაიდერი. ეს ქვის ნეგატიურ სტიმულებს, ინფორმაციის ასიმეტრია და ასეთ ქაოტურ ბაზარზე, სადაც პაციენტის მხარეს არაჯანსაღ ბაზარზე, სადაც პაციენტის მხარეს თითქმის არავინ არ არის. მოიგონა მედიცინა, რომ პაციენტის მხარეზე ერთი მაინც უნდა იდგეს და ეს ერთი არის ოჯახის ექიმი.
ოჯახის ეს გაზარდეს, ეს სხვა შორის ისე არა რომ აი ოჯახის ექიმი და რაღაცა ჯადოსნური ჯოხი რომ აი ყველაფერი პაციენტის ხარჯს უამრავი ჩადეს დასავლეთის ქვეყნებმა, რომ ეს ოჯახის ექიმი მოებრუნებინათ პაციენტის მხარეს და ეს ჩადეს ფინანსური სტიმულები სხვადასხვა ბევრი და დღეს ეძახიან ამას აგენტი ამ ჯანდაცვაში პაციენტს ყავს აგენტი ამ სისტემაში, რომელიც დააკვალიანებს მეგზური, მეკარიბჭე, gatekeeper ასეთი სიტყვა დაარქვეს ოჯახის ექიმს, ანუ პირველ ჯანდაცვისთან თქვენ წარმოედგინეთ საქართველოში, სადაც პირველ ჯანდაცვის სისტემა არ არსებობს, მეკარიბჭე არ არსებობს, მეგზური არ არსებობს, აგენტი არ არსებობს, რა დღეშია პაციენტი არის ყველაზე ცუდ მდგომარეობაში. აი პროვაიდერების ცუდ მდგომარეობაში მით უმეტეს ამ სოციალური მედიის საშუალებით კიდევ რომელშიც დავუშვათ ფულს იხდიან, რაღაც რეკლამებს აკეთებენ, რა ძნელია გაერკვეს ადამიანი, ვისთან ვერ გაერკვევა, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ვერ ჩააბარეს სამედიცინო არც ეს არის რეგულირებადი სამედიცინო რეკლამების ესე ხელაღებით გაშვება სოციალურ მედიაში, ხო? ხო, ახლა არ ვიცი ეს ბაზრის პრინციპია რაღაც, მაგრამ ადამიანს მაინც უნდა ყავდეს თავისი აი მეგზური ოჯახის ექიმი, რომელსაც 24 საათი დაურეკავს. იმიტომ ეძლევა მაგას 2500 евро თურქეთში. ყველაზე მაღალი ხელფასი. ოჯახის ექიმს უნდა ქონდეს ყველაზე მაღალი ხელფასი. ფინანსური დაინტერესებაც რა თქმა უნდა. ისე ვერ ახ დღეს 6 ასლარად თქვეს რომ ერთმა მითხა სხვათა შორის ერთმა ექსპერტმა ვესაუბრებოდი და აი ძალიან ცოტა აქვს მეთქი განაცხადება 600 მანეთიო რატო დღევანდელ იმის პირობებში საკმაოდ ნორმალური როგორ არის ნორმალური 600 და ამიტომ რამოდენიმე ადგილას მუშაობს ირღვევა მათი შრომითი უფლებებით დიახ ძალიან შრომითი უფლებებთან მიმართ კიდევ ცალკე თქვენიცით რომ ექთანმა საერთოდ დატოვა მედიცინის სფერო ჩვენთან საერთოდ არა დეფიციტია ერთ ექიმთან ჩვენთან მოდის 0.7 თუ 0.6 ექთანი ანუ გერმანიაში ერთზე მოდის 4-3 ხო ერთი არ მოდის ანუ რატო იმიტომ რომ ექთნება ვერ პოვეს აქ იმიტომ რომ მათაც თავის ოჯახები აქვს როდესაც აძლევ 200 მანეს 250 ლარს ხელფას ხო რომელი ექთანი გაგიჩერდება და მით უმეტეს მე ამ ექთანს კიდე აკიდებენ ერთ 5 ფუნქციას და აქაც არის ეს სისტემური პრობლემა აქ რომ იყოს კონკურენცია მესაკუთრების ფორმებს შორის არ იყოს საზოგადოებრივი საავადმყოფოები, სახელმწიფო საავადმყოფოები, მუნიციპალური საავადმყოფოები ისინი კი ვერ ასე ადვილად კი ვერ გაუშვებთ, იმიტომ რომ ისინი საზოგადოების ზეწოლის ქვეშ არიან ეს საავადმყოფოები, რომ ეს ექთნები შეინარჩუნონ. ეს იცით რა, ეს ბუნებამ შექმნა. სისტემა რაც ახლა საფრანგეთში რომ არის, ან ბანგლადეშში რო არის, ან რაღაცა იქ განაში თუ რაღაც სხვა ქვეყნებში ჩვენ რაღაცა გვანგვასხოვებს მაგრამ ჩვენ გვაერთიანებს ბევრი რამ ხო ეს ბევრი რამ რაღაცა რითაც სისტემურად გავართ ერთმანეთს ეს არის ყველგან არის ეს მესაკუთრების სხვადასხვა ფორმები ჩვენ კუნძული ვართ ფაქტიურად ანუ არ მივდივართ იმ გამოცდილებას რაც დაუბრუნდა თანამედროვე მსოფლიოს მე ვფიქრობ აი პროფესიონალი ექსპერტების თუნდაც როგორი თქვენ ხართ გამოცდილების მქონე ასეთ ადამიანებს უნდა უსმენდნენ ჩვენი ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები და ხვდებოდნენ კომუნიკაცია იყოს ძალიან მაღალ დონეზე რომ შეჯერდეთ თქვენიდან რა არის დაუშვათ მნიშვნელოვანი პრიორიტეტული სხვა ექსპერტისგან მოусმინოთ უნდა რაც აქვს ჩვენთან არ უყართ დეფიციტი ამ ყველაფრის განსხვავებული აზრისით თუნდაც ან რაღაც დიდი მადლობა ბატონო თენგის გადაცემაში სტუმრობისთვის საინტერესო საუბრისთვის თქვენ ბლოგებს მე აქტიურად ვადენებ თვალს მომწონს თქვენი პროფესიული ხედვა დამოკიდებულება და იმედია კიდევ შევხვდებით ჩვენს გადაცემაში და სიახლეებზე გვექნება აქცენტები და ასევე ნახოთ რა ეს ახალი რეფორმები რას მოგვიტანს ან შევაქებთ ან გავაკრიტიკებთ ხო
ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მივუახლოვთ და მომავალ სამშაბათს 7 საათზე ჩვენ კვლავ შევხვდებით რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში გადაცემაში პაციენტის დრო მაია ცომაიასთან ერთად. ნახვამდის.